მოგესალმებით მეუბნებოდ ხნასე ხართ Simon Gaming-ზე და დღეს ესეთი ვიდეო არის რომელიც არავინ არ ელოდებოდით. დღეს არის დაგემოვნებითი ვიდეო, ბიჭებო. დღეს შევკეთეთ მაგდონალდსიდან და დავაგემოვნებთ კრაუტს. კრაუტი ცეზარი რო არის ბეკონით და გამოვიძახეთ ვოლტიდან. ნუ მოვიდა 9:00 საათში. და აი ზუსტად ამ წამს მოვიდა, ამოვიღე, დავდევი, გავამდოდე კამერა, ყველაფერი ბიჭებო. და ნუ პირველ რიგში აი ეს მინდა განახოთ, აქ საჩუ ქარი მოყვა ვორც, ანუ თუ იცით, კრაუტს მოყვება ჭიქა, ბიჭებო, აი მოიცხედავთ. ტრენიერი ჭიქა, ლამაზი, ტრენიერი. მე მაგარი არის, დიდი მადლობა მაგდონალდს. და მეორე სახაზრო საფუძები რო იყო ესეთი რაღაცა გადმოგცა ვორდმა ჩანთა ბიჭებო აი ვორდისგან ესეთი საჩუქარი ვიიღეთ კარია სკოლაში წიგნები დაგავხდი გაიკეთებთ და აი ყველაფერი ჩაგეტევათ რავი ადგილად ჩადეთ რა და ესე შეკრავ ეს მკითხავ ლამაზია, მადლობა ვორც. ესეც საშუქრისთვის, დიდი მადლობა. Ну, ახეთ გავხსნათ. კივატონი. აი, ეს კარგად შეუფუთიათ. Ну, ეს მენიუში არ არის, ბიჭო, მე ცალკე შეუკვეთე, ანუ მენიუ არ მინდოდა, იმიტომ რომ მენიუში მოყვება გურმე. და გურმე ან საშინელება მე თუ მკითხავ გურმე არ მომეწონა ბიჭებო არა სარკის ჩიგურმე გაშინჯოს და ვიცი საცხრობა გემოაქ მე არ მომეწონა თვითონ ვიცი მომეწონა და არა მაგრამ ბიჭებო ესაა ჩვენი საზამთროს ლიმონადი ზამთროს ესა იმენა საზამთროს წვენის გემოაქ რა საო და თავარი რაც ჩვენ გვაინტერესებს. Ну, ეს ჩეკი, არა, ეს არ გაინტერესებს ხა ესა. მე ბატონო. ო, საფეთკებით დაგვასაჩუქრეს. მადლობა. ფრის სტანდარტურად, რა ვიცი. მოათავსეს, მე ბატონო. და ჩვენი ეცი ბურგერი. ოჰა, კრაფტი. ეგა. დავის ბიჭებო, დღეს თუ ცოტათი დაძაბული ვიქნები, რა თქმა უნდა, პირველად ვიღებ ესეთ ვიდეოს ბიჭებო და რა ვიცი, მედია, კაი ვიდეო გამოგვივა, თანაც პირველად ვიღებ და პირველად დავაგემოვნებ ვიდეოში საჩვენს. სუ პირველად, ცხოვრებაში პირველად ბიჭებო და რა ვიცი. კარიესთან. თუ კოკოლა. ეს არ მინდოდა. ო! ვა, მოისად ბიჭებო. აგვიფსეს თელი ბეკონებით. ა! ხორცი მშრალია. და სოუსით არის გაფხებნილი. მაგრამ ბეკონი კარგად უქნებს. იმ გადმოყრილია მთელი ბეკონები. აი სავსი არის ბიჭებო. მალადეც, მალადეც. ნუ ახლა მე არ დავიწყებს. ჩვენი ფრი ჩავყრი ახა. აი, ატავდოთ ფიქით. ჩვენი ფრი მოდი ჩეფი პირველი ფრი გავშინჯოთ. აი გულმეს ჯობია ბიჭებო. ნუ სოუსი ამ ახალაფერი. ჯობია. ასე პოსედით. ნუ შევეცდები. შევეჩვიო კამერაში და მას. ბიჭებო, ხო მოვათავსეთ ჩვენი ბურგერი, ლამაზად დავაწყვეთ. ყველაფერი ჩანს იდეალურად. და რა ვიცი, მოდი შევხედოთ.
Oh, I'm a tan, see, I'm a top nilly, alright. Aye. Salata, kibatono, pamidori, baconi, ori, horti, roi, alisa, where chef you are, query. Where chop you are? Yeah, not that very big. He said, you say in Dinda, I restore very big. No, we're gonna skate up, right? Damn, baby, all up here, that's the video. Ah, Rowan, I'm here to know that we Giro and Waba are with you. Damn it. You eat it. Wow, it's a cheap, you're all up here. Oh, Sata, so got my arm. Argy, pick only Marcella, baby, yes? Skyava, Erti, or it's Sammy. Horti Niania Angela Se muhta Angela bicebo Ai matra seruzva demonebit Horti ari tsuniani რაც მე როი ერთე გავშიჯე როიალი და სულ გამომშრალი იყო და კაც ეხავ შინდა აი მართლა აი მართლა არ გატყუებთ მართლა მშრალია მშრალი კი არა წნიანია მართლა მშრალი ერთხელ იყო როიალში მაიონეზი ხახვი Salata teli, papi da moj ara. Ajde, šaus. Ajde, ja. Najviše. Najviše, da. Ljud. Jem rijed, ja bit će bom. Nazad bit će to. Še upe to, tvorki dan. Da mi će netro makra moge to nebat. Ne gazem pero baso mogu to ne pat. Ai mi kon. Ah. Ai mai mai ai mi te ba. Ai o ai ya. Janga me kharda. Da minda mince pliusi vortsro sachukari tavis tavat da khortsi ro iqo tsniani anu bevri videobi mnakhi amis dagemomnebis da khortsi iqo su gamumshrali da ar vitsi ra vtkva ra ai matla zalyan isetia ra ai ats ro velodebodi tsnians ra salata ragat tsareya Gangem ele mira. Mo utropni akauroba rakna va. Ar magrat. Magrat ukunes qolafia ya. Daya. Daya mkhisa. Na. Ras aya rat pili ari. Arari gaqinule. Tu tu shekhetab damin tsqinavs gare. Mara საღოლ ვოც მაღალ ფულას დაუწერ მაგრამ кайია რა მეტი რა თქვა არ ვიცი შეგვეთო რაღაცას ნაური ვიდეო იყოს ნუ პირველი ვიდეოა და ხა პირველად ხა ხომ აპატიებ რამე თუ რაღაც არ გამომივიდა კარგად არა მალე გამიტავდებით, მალე უფრო კარგად კაი ვიდეოები დაიდება. დამეწერეთ რა დავაგემოვა შემდეგში. და პირობას გაძლევ დავაგემოვნებ აუცილებლად, რომ
ეგაც ვიყიდე YouTube-ის თანხით რა ბიჭებო რა. რასაც გამომუშავებ YouTube-დან, შევეცდები რომ ესე დაგემონებითი ვიდეო გააკეთო. ну რა ვიცი. ნახე ბევრი ვიდეოები და ბევრი ნახვები ააგროვა ესეთი დაგემონებითი ვიდეოებმა. მე თქო არცადო მეც რა. უკანა დიმეთქი. ეს პირიქო ვაშები. ბოდიშით გადაბრუნა კამერა ბოდიში რა. მოგეთ ბიჭებო, დღეს ის სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. იმედია მოგეწონათ, აი ეს ნახავთ მომეწონა. მოგეთ ბიჭებო, შეფასებას დაუწერ კარ მაღაზს. არ დაუწერ დაბას, აჰა. დაუწერ 900. 900 დაუწერ ბიჭებო. მოგეთ აი ნახდათ, არ ვერდებოდი ჩვენ როიალის ხორცს. თუ იქნებოდა წნიანი. აი ნახდათ, არ ველოდებოდი ბიჭებო, რომ წნიანი ყოფილიყო და აი რა ვიცი, პირველად მოხდა ესეთი რაღაც, რომ აი წნიანი ხორცი შემხვდა. სუპირველად და რა ვიცი, მედია მართლა მოგეწონათ ეს ვიდეო. ძალიან ვთხოვ, დალაიქეთ, გამოიწერეთ Simon Gaming-ის არქი. გამვითარდეს ეს დაგემომნებითი ვიდეოები. თუ მაღალ რეიტინგზე ავა, მეტი ხმაური შემოვა ამ ვიდეოზე გავაგზავნო ლაიქებზე. დავაკვირდები თქვენს მოთხოვნებს და უბრალოდ დამეწერეთ შემდეგზე რა დავაგემოვნო, აუცილებლად შევიძენ, ვიკითი შევუკეთა ვორტიდან და ასევე გადავიღე ვიდეოს. და რა ვიცი, თუ მოეწონა, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოზე. Peace. Like you free, dying in the street, dying in the dance, yeah, they have to go glance, yeah, we step in at the room. Got money in my mind, I got pussy shine, cutting for my line, and I try, really try, focus on my grind, why they wanna watch when I ain't got the time, I ain't got the time.